ვითხოვ სახელმწიფოდან დახმარებას ბინის ქირის სახით ან საცხოვრის ისეთი ადგილი, რომ ფაქტიურად მქონდეს თავშესაფარი. არ მაქვს საცხოვრებელი სახლი, მიახლოებით 20 წელია მე ოზურგეთში რო ქმარს გავშორდი, იმის მერე სახლი არ მქონია, მამაჩემის სახლში ვცხოვრობდი. ამიტომ საცხოვრებელი ადგილი არც მაქვს და არც შესაძლებლობა არ მაქვს იმისა, რომ სადმე ვიყიდო. სანამ კუჭის წყლულ და გულზე სტენდირებას არ გავიკეთებ, მუშაობის ჩემი პრობლემა არ მოგვარდება. დაფინანსებით კი მიფინანსებს, მაგრამ მედინის ექიმა არ გამიკეთა, იმიტომ რომ წყლული მაქვს გახსნილი კუჭში. და არ შეიძლება წყლულზე სტენდირების გაკეთება. რა უნდა ვქნა და იმიტომ დაუწერე განცხადებაში და იმიტომ მივწერე ბატონ ზაზადიას ამიძეს, რომ არ შემიძლია მუშაობა მეთქი, რომ ეს პრობლემა არსებობდა და ჯანდაცვიდან და ექიმიდან საბუთი არსებობდა. მაგრამ ბატონმა ზაზა მარტო ჯანდაცვის პროგრამა დამიფინანსა და მეც ავწიე ის ფული და ხაზეიკას მივეცი. აბა რა ვქნა სალიბაოში, ახალშენის მეურნეობაში და 4 თვისა მაქვს გადასახდელი. სოციალური 200 ლარი მაქვს, როდესაც თავშესაფარში ვიყავი და გამოვედი, 320 ლარი დამინიშნეს. მაგრამ ხელვაჩაურის მან კომისიამ რომ მოვიდა 2 წლის მერე, რა გამდიდი ასეთი არ ვიცი. 100 ჩამომაჭრეს და ბავშვის შემწეობა დამიტოვეს. სინამდვილეში აქეთ უნდა დამხმარებოდე. იმიტომ რომ ბანკიდან მქონდა სესხები გამოტანილი, არც ერთი ის ბინის ქირის გადახდა მე ისე არ გამიკეთებია, რომ ბანკი არ დამხმარებოდა სესხის გამოტანაში. ყვავილები მქონდა, ბანკის სესხს მაძლევდა და ამით ფარავდი ბანკის მას ბინის ქირას. საკვები სასადილოში მივდივარ და ვღებულობ სასადილო საჭმელს. ხანდახან გოგოები ახლა მიმატებენ პურსაც. ეს არაა საკმარისი. ეს ახლა მამამისიდან ალიმენტი აქვს ათავებული რამდენი და არ გადაუხდია. საერთოდ არ უხდის ალიმენტი. საერთოდ არ ეხდეს 100 ლარი გადაიხადა ამ ბოლოს. მზარეულია. ახლაც მუშაობს? ახლაც მუშაობს. ახსრულება არ აკეთებს. როდის იყო რომ აკეთებდე მაგინი რამეს? როდის იყო? მაგის გულიზა ბიძინა ივანიშვილს ბათუმში უნდა შევხვედროდი, მივედი და არ შემიშვეს შიგნით დასალაპარაკებლად. როდის და არჩევნების პერიოდში რომ ჩამოვიდა ოქტომბერში შაშა რომ ჩამოვიდა და რომ მასე გამოვიდა, დაცვამ არაფრისდებით არ შემიშვა. და გამოვედი სამთავრობოსთან ვიჯექი ერთი ღამე. რიჟვაძეს ყავდა წაყვანილი საქეიფოთ. სუბარმა იცის რომ ვარ სოციალურად დაუცველი. მაშინ სახალხო დამცველი იყო მაგი. ბონიში იმიტომ შევხვდი რომ თავშესაფარში ვიყავი. და მაშინ არჩევნები ჩატარდა და პირდებოდა ყველაფერს რა აბსოლუტურად და ახლა 14 წელიწადი გავიდა ბატონო სუბარ. ერთი თქვენმა მთავრობამ მითხრას რა გააკეთეთ ჩემთვის. ნახეთ ერთი ჩემ ანგარიშზე რამე თუ დვია, ან სახლი, ან კარი, ან ისი ვალების მეტი არაფერი არ მაქვს და ერთი თქვენ ანგარიშზე ნახეთ რამდენი მასკენ დირისინ ვიდექით ერთად მითხარით. ამაზაშვილთან ვითხოვ რაც დადგა მის მერე, მაგრამ ვიმახვედრებს მითხარი. მალავენ, ჩქმალავენ, რას მალავენ არ ვიცი, გასათხვარი გოგოა. რატომ იმალ? რატომ? აი დეფიცები ადამიანი კი არ უნდა იმალებოდეს, უნდა გამოდიოდეს და საზოგადოებაში იკითხავდეს რა პრობლემა, ვის რა პრობლემა აქვს, მაგრამ ამათ ჯიბეებში უნდებიან ჩაწყობა და იმიტომ არ იკითხავენ. გარეთ რომ გამოვიდეს, პრობლემას გაიგებს, რამდენის უსახკარო ყავს, ნაგავში იქეკება ხალხი. შინწი რომ მოვედი აქა და ვიჯექი, მითხრეს ბეშუმშიაო. ქეიფობდა ბიჭი. გუშინ ჭიუხში იყო, ხო? თუ ო წარმოიდგინე, არც ერთ მერს არ შევხვედრივა ხელვაჩაურის მერის გარდა. და ხელვაჩაურის მერმა ოფიციალურად განმიცხადა, რომ მეო რაფერ მითხრა, იცი? მე ვალდებული არ ვარო, რომეო გიხადო. ხო. თანხაო. უბრალოდ მე თქვი ისეთი ადგილი მომეცით დროებით სარგებლობაში რომ იყოს. ხო არ გაქვს. არ გაქვს არა? ვერ მარჩენ, არ შეგიძლია. დროებითი მაინც მომეცი. რომ მე სული ამოვითქვა. ჩემ ბაღანა საჭმელი ენატრებოდეს და 500 ლარს ვიხდიდე ბინის ქირას, ისიც სოციალურსაც არ ვიტოვებდე, მაგის შეიძლება? ამ ადამიანებს არ ესმით? რამდენ ხანს გავქაჩავ მითხარით? რამდენ ხან? ჩემი სიჯამთელს ბევრ ხანს ვერ გავქაჩავ. 500 მაქვს აქზე რომ დგავარ შაქარ.